სპეციფიკური სპორტია, ეს არ არის ნობიზმი, ეს არის უბრალოდ სპეციფიკური სპორტია. ჯერ ერთი იმიტომ რომ ყველა ელემენტარულად ორ ქვას ვერ დადებ და ვერ ითამაშებ, ხო? ანუ ახლა როცა აქ ეგ დრო წავიდა, ჩვენ რო ასფალტზე ვარჯიშობდით, ეგ დრო წავიდა. ბევრი სპეციფიკა აქვს, ბევრი ისა აქვს და მეც რა თქმა უნდა ხარისხი უნდა გავაკეთოთ იმაზე და სელექციაზე, აი რა მხრივ იცი? აი როგორც მე გამიგია, მე რაც გამიგია ადრე. მე მახსოვს რომ აი ეს აც იყო, ხო? აი ძველი თავისები რო გავიხსენოთ, ა ძველი თავის მორაგოები რაღაც ბენდიაშვილი, თემო ბენდიაშვილი, გოჩაბაშიძეს მახსოვს მე ჩემიდან მახსოვს რომ აი დიდ ტიპს რო დაინახავდნენ, აი გართულება ქონდათ, რომ აი სულ ვიღაცები ჩაჩევდნენ, კერავდნენ, რომ გადმოდი. ეს მუტარია დღეს ქართულ რაფში, რომ აი ქუჩაში ტიპი გააჩეროს ვიღაცამ და მოდი და მართლა დაძდებდნენ. ხო, ანუ დაძდებდნენ, იყო ხალხი დაძდებდა ამ ხალხს ჭიდაობიდან, იმიდან მოყავდათ და არა, მე გეუბნები შენ ეხლა დადიოდა ანეკდოტად, არის ცნობილი პიროვნება ერთი აბანოში საპონს დააგდებდა და კაცი რო დაიკუზე, არა წელი კარგად ჩადგა და ეს კაი ჩადგმა წელიც რა. აბა წამოდე ეხლა. ესეთი რამეებიც ყოფილა საინტერესო. ხო, არა.